მეორე დღეს როგორ გრძნობ თავს, მაგით უნდა განსაზღვრო, უნდა მოითმინო. მოითმინო და ცოტა ივარჯიშო და მერე გაზარდო. ანუ ყველაზე ძნელი ის არის, რომ ერთბაშად რომ მიაწყდები, იმიტომ რომ რაღაცა მაგალითად, არ ვიცი, შეგაწუხა რაღაცა, ვთქვათ, სახსარმა, ან რაღაც ისეთი მოხდა, ან შეგეშინდა, რომ ვაიმე რაღაც სახსრებმა არ შემაწუხოს და მეორე დღიდან ვიწყებ ვარჯიშს. ანუ ასე ვთქვათ, განაცხადი გააკეთე ესეთი და გინდა რომ ეს ერთ დღეში უკვე რაღაცა, ვთქვათ, აი როგორც მაგალითად, არ ვიცი, თავის დროზე ტაისონი ვარჯიშობდა და რაღაცა, ანუ ესეთი დატვირთვები მიიღო ერთბაშად და უკვე ვთქვათ, ასაკშიც ხარ. არა, უნდა მოითმინო, ცოტათი უნდა ივარჯიშო. და მეორე დღეს დააცადე, მესამე დღეს დააცადე. მერე კიდე ივარჯიშე და გაზარდე უბრალოდ აი თუ 10 წუთი იარე ჩქარად, ანუ ვთქვათ 15 წუთი, ხო? მაგალითად ორი წუთი რო დაუმატო, ეს სრულიად საკმარისი არის.